მოგესალმებით, ესე იგი ვინც გვისმენს, გეტყვით რომ თეატრალური კვარტეტი გვესტუმრა და ვინც გვიყურებს, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. სალამი, მოგესალმებით. და მინდა გითხრათ რომ შეგიძლიათ უკვე გარდა იმისა რომ გვისმენთ, გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და ასევე Instagram-ი. აუცილებლად აი რადიო არ დაიდარდო. ხო, follow. როგორ ხართ ბიჭებო? კარგად, გადასარევა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. აუ თქვენც ასევე მოგზანებისთვის. მენეს ჩვენს მსმენელს. როგორ მიხარია ის რომ დრო გამონახეთ, გვესტუმრეთ, ცოცხალი შესრულებაც გვექნება, გავერთობით და ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებთ. ნამდვილად, აუცილებლად ძალიან ისეთ რაღაც აქტიურ ფაზაში ვართ. გასულები ძალიან ბევრი საქმე გვაქვს, მაგრამ ეს ცალცალკე თუ თეატრალური სკვარტეტი? გულისხმობ ხო? ანუ რაღაცა სიახლეები. ნუ ეს სიახლეებსაც მოგახსენებთ პარალელურად. ხო, მოდი ვისაუბროთ მასში სიახლეებზე, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ თქვენ მსმენელს აინტერესებს. და დავიწყეთ იქიდან რომ აპრილის ბოლოს დაახლოებით სადღაც ორ კვირაში რიცხვი ზუსტად გეცოდინება, აი ეს იქნება 24 ან 25 აპრილი. ფილარმონიაში გეგმა ჩვენი სოლო კონცერტი. იუბილე გაგვთხოვთ? იუბილე. აღნიშნე თქვენ მე მახსოვს, ჩემთან რო იყავ სტუმრად. აი ძალიან ისეთი ეს როგორც რამდენი წელი? 15. 15. ვაუ, როგორ არ დაიდანდო საერთოდ მოდიხართ ესე იგი. კი. და ხო, ჩვენს მომავალს არა, 16-ს ხვდებით. წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ კიდევაც ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ეს წელი ქონდა ძალიან დაკურთული, გამომდინარე იქიდან რამოდენიმე პროექტი დავიწყეთ. ეს იყო საქველმოქმედო პროექტი, ეს იყო პროექტი თეატრალური კვარტეტი რეგიონებში, რაც გულისხმობდა იმას, რომ იმ ადამიანებს, ვინც აი ამ 15 წელს მანძილზე ჩვენ გვერდით იდგა, გვისმენდა და გზნობდით ამ ხალხის სიყვარულს და ვერ ახერხებდნენ ჩვენ კონცერტებზე ჩამოსვლას დედაქალაქში. თქვენ ესტუმრეთ, თქვენ ჩახვედით. ესტუმრეთ და რამოდენიმე ქალაქი უკვე იყო, ეს ტურნე გრძელდება, არ შეჩერებულა, ასევე იყო როგორც მოგახსენეთ საქველმოქმედო აქტივობები და ბავშვთა სახლებში და მოხუცებულთა სახლებში ჩავდიოდით რეგიონებში, ასევე ძალიან ბევრი ადამიანის ხათაშორის შემოგვიერთდა კომპანია, ძალიან ბევრი შემოგვიერთდა და თუ გადაავლებთ ჩვენს Facebook გვერდს ან Instagram-ს, იქ სურათებით მიხვდებით თუ როგორი აქტიურობა ჰქონდა და აი ყველაფრის გვირგვინი გვინდა რომ იყოს აპრილის თვეში კონცერტი ფილარმონიაში. ფილარმონიაში გამართება ესე იგი თქვენი იუბილე, ძალიან კარგი. ქველმოქმედება, ეს კონცერტები, თქვენი სტუმრობა კარგია, ნამდვილად. რაც შეეხება აი ახალ პროგრამას. ანუ თავისთავად კონცერტზე შესრულდება ძველი სიმღერები, რომელიც უკვე ხალხს უყვარს და თავისთავად უნდა შესრულდეს კიდეც, მაგრამ რამდენად იქნება აი ახალი სიმღერები, რამდენად მუშაობთ ამ ახალ პროგრამაზე? როგორ არის, იცით და ეს ჩამოყალიბების პროცესია, გვინდა რომ ცოტა მრავალფეროვანი იყოს ჩვენი კონცერტი, ჩართული იქნება ძალიან ბევრი ადამიანი და ალბათ ის ადამიანები, ვისთანაც გაქვთ რაღაც ერთობლივი სიმღერები. ხო, აი როგორ არის, ეხლა აი მაგას ფიქრობ ზუსტად, რომ იქნება დუეტები თუ იქნება მხოლოდ ჩვენი სოლო კონცერტი. აი ეს ჯერ გადაწყვეტილება არ მიგვიღია და ასევე მუსიკალურად იქნება ჩართული ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ვთქვათ, თუ უნდა იყოს კონცერტზე 18-20 სიმღერა, ისე იქნება, რომ აი ეს სიმღერები რაღაც მუსიკალურად ის იქნება გადანაწილებული, რომ აუცილებლად იქნება ქეთი გაბისიანი ჩართული თავის ვერსიებს გააკეთებს. რა თქმა უნდა, ჩვენი უსაყვარლესი ადამიანი და ადამიანი, რომელთან ერთადაც ამ ბოლო პერიოდში თანამშრომლობთ, რომა გიორგაძე იქნება აქტიურად ჩართული, ასევე აქტიურად ჩართული იქნება ჩვენი საიუბილეო კონცერტია და არ გამოვა ალბათ, რომ დათოსთან ერთად არ გავაკეთოთ რაღაც ვერსიები არჩვაძესთან და კიდევ ბევრი სიურპრიზი იქნება, რასაც ალბათ უკვე როდესაც ჩამოყალიბდებით რიცხვზე და ყველაფერი ამაზე მოვათ კიდევ ერთხელ და ყველაფერს უკვე ინფორმაციებს გასაგებია, თუმცა ხარდამჭერი ჩვენი იქნება არ დაიდარდო ჩვენი ჰოლდინგი, თავისთავად დარწმუნებული ვარ. კი და მადლობა ის რომ აი ეს ერთგულად გიყვართ ჩვენი რადიო ჰოლდინგი ფორტუნა და გიყვართ რადიო არ დაიდარდო. კარგით, ეხლა ვისაუბროთ აი სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებ. ჩვენ უკვე აღნიშნეთ რომ ეს სიმღერა არის ჩვენს ბაზაში, ვიცით ეს სიმღერა, გვიყვარს ეს სიმღერა, თუმცა დამზადდა ახლებური ვერსია ამ სიმღერის, ხო?
ესე რა შეეხება ამ სიმღერას. Ну, ყველას გვახსოვს ჩვენი პირველი დებიუტი შედგა ნატო გელაშვილის კონცერტზე, ასე ვთქვათ, პირველი კონცერტი, როცა გაგეთამა, ოღონდ იქ ვიმღერეთ წუხელთოვდა, თორდათოვდა ფილარმონიაში, დიახ. Да, შემდეგ მეორე კონცერტი გაგეთა, ასევე ნუ გადაგმული ანშლაგებით, რომ მიეწყო ნატოს საჩვეულებრივი კონცერტი და მაშინ შევასრულეთ ეს სიმღერა და ნუ თქვენთან რადიოში რა თქმა უნდა არის, შეიყვარა ხალხმა ეს განსხვავებული ვერსია. სიმღერა პაემანი. პაემანი, დიახ. ეხლა დამავიწყდა რა ერქვა და ამიტომ მადლობა რომ შეხვდით. აბას ეძახით ყველა. ტრელატრულას ეძახით ადონღას და თუმე პაემანი ქვია მადლობა. და ამ ვერსიის იდეა ეკუთვნის რომა გიორგაძეს და ბატონ ირაკლის, ჩვენს ერთ-ერთ ძევს აბიჯანდაძე ირაკლის. ხო და რანუკაც რა ვიცი, მოისმენს მსმენელი და თვითონ შეაფასებს. კარგი, რომ სტუდიაში ჩაწერეთ, ანუ სტუდიასაც ქვია რომა. რომა. მაესტრომანი. მაესტრომანი. აჰა. გასაგებია. კარგით. სატელევიზიო პრემიერას გეგმავთ, ხო არისო? სატელევიზიო პრემიერა იქნება დღეს 22 საათზე. დღეს. რა კარგად დაიმხა. ამის შოუში იმედის. ამის შოუში გასაგებია. კი, ჩვენ ვაისწრებთ როგორც ყოველთვის.